Company Sony თავიანთი ფლაგმანის smartphoneების ყოველ 6 თვეში განახლებით არის ცნობილი. Წელსაც არ დაირღვა ტრადიცია და აგვისტოში IFA-ს გამოფენაზე მათ განახლებული ფლაგმანის smartphone-ი წარმოგვიდგინეს, რომელსაც ასევე შეგვიძლია Sony Xperia XZ Premium-ის პატარა ძმაც კი უწოდოთ. მაშასე მე გიორგი ვარ, ეს კი Sony Xperia XZ1-ია. Visual მხარე ტრადიციულ Sony სტილშია წარმოდგენილი. მეტალის უნიბადი корпуსია, ახლა უკვე მომრგვალებული კიდეებით, რომელიც ძალიან სასიამოვნო შეგრძნებას ტოვებს ხელში ჭერის დროს. ასევე ის უნდა გამოვყოთ, რომ ახლა ზედა და ქვედა მხარესაც მომრგვალებულია და მას ასე ვთქვათ ფეხზე ვერ დავაყენებთ. წინიდანაც Sony სტილს ხვდებით. როგორც ჩანს Sony არ მისდევს ტრადიციას და თვლის, რომ ამჟამად უსაზღვრო ან პატარა ბეზელებიანი smartphone-ის წარმოება ადრეა. თუმცა გავრცელდა ჭორები, რომ შემდეგ Sony-ს ფლაგმანს სრულად ახალი დიზაინი ექნება და იმედი გვაქვს, რომ უჩარჩო ეკრანიც ექნება. სხვა smartphone-ებისგან განსხვავებით, ეკრანის გარშემო ტყუილად არ იკარგება ადგილი და სტერეო სპიკერები განთავსდა. ხმა, რა თქმა უნდა, კარგია, თუმცა შედარებით ჩუმი. გვაქვს ბევრი რეჟიმი, რომელიც ხმის უკეთ დარეგულირებაში დაგვეხმარება. ეკრანის ხარისხი კვლავ შესანიშნავია. კეთილდინებად და Sony-ს ფლაგმან smartphone-ებს IPS ეკრანები აქვს ბუნებრივი და ნათელი ფერებით. არც XZ1-ია გამონაკლისი. ხედის კუთხეები კარგია, ხარისხიც იდეალურია. გაფართოებას რაც შეიძლება Full HD-ია, მაგრამ ჩემი აზრით ეს სრულად საკმარისიც არის. რაც შეეხება პიქსელების რაოდენობას 1 ინჩზე 424-ია. და უნდა გამოვყოთ HDR 10-ის სტანდარტის ხარდაჭერა და Sony-ს უახლესი ტექნოლოგიებიც. ტექნიკურ მახასიათებლებს რაც შეეხება, ისეთია როგორც ფლაგმანს ეკადრება. Snapdragon 835, Adreno 540, 4 GB ოპერატიული და 64 შინამეხსიერება. პერფორმანსი კი ისეთივეა როგორც სხვა ფლაგმანებში, ძალიან სწრაფი და სტაბილური. თამაშის დროს ფრეიმების დაცემა არ შეინიშნება, ინტერფეისით შეუფერხებლად მუშაობს და ტესტებშიც მაღალ ქულებს იღებს. გადავინაცვლოთ საინტერესოზე, კამერაზე. XZ Premium-ში ალბათ გახსოვთ, რომ Sony-მ თავიანთი უახლესი 19 მეგაპიქსელიანი კამერის სენსორი გამოიყენა, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესოა ბაზარზე. სწორედ ასეთი სენსორია XZ1-შიც. დიაფრაგმის ზომა 2.0-ია და გვაქვს ელექტრონული სტაბილიზაციაც. Sony-ს ეს სენსორი გთავაზობს super slow motion-ის 960 კადრის წამში გადაღებას HD გაფართოებით, რაც დაგვეთანხმათ და ძალიან კარგი ფუნქციაა. მაგრამ გაითვალისწინეთ, კარგი განათებაა საჭირო. ფოტოს ხარისხი რაც შეეხება ძალიან კარგია. ერთადერთი ღამე გადაღებისას, მაგალითად ლამპიონის განათება ძალიან გადანათებულია. ვიდეოს ხარისხიც კარგია, 4K გაფართოებით და 30 კადრით წამში. ფრონტალური კამერა 13 მეგაპიქსელიანია, ფოტოს ხარისხი კი თავად შეაფასეთ. წელს ყველამ წარმოებელი რაღაც ფუნქციით გამოირჩევა, რომელიც რეალურად არ გვჭირდება და შეიძლება არც გამოვიყენოთ. Sony-მ კი 3D სტუდიო აპლიკაცია წარმოგვიდგინა. მისი მეშვეობით ნებისმიერი ობიექტის 3D სკანირება შეგიძლიათ. შემდეგ კი მისი დაბეჭდვა 3D პრინტერის მეშვეობით. ახლა მომავალში კი შესაძლებელი იქნება მაგალითად დასკანირებული სახის თამაში ავატარად ან პერსონაჟად გამოყენებაც კი. უნდა აღვნიშნოთ, რომ XZ1 პირველი smartphone-ია, რომელიც 5-დანვე უახლეს Android-ის ვერსიაზე, Oreo-ზე მუშაობს, თუმცა ინტერფეისი არ შეიცვალა. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ Sony-ის ინტერფეისი უკვე დიდი ხანია არ განახლებულა, მაგრამ მუშაობით ის ძალიან სწრაფია, სხვა ინტერფეისებთან შედარებითაც. Multitasking-ი შეუფერხებელია, აპლიკაციებს შორის გადასვლაც სწრაფად ხდება. Oreo-ს ყველა ფუნქცია ადგილზეა და ვიმედოვნებთ, რომ მალე განახლებულ ლანჩერსაც ვიხილავთ. ელემენტი მისი ციფრის მიუხედავად, რომელიც 2007-ს შეადგენს, თავისი მუშაობით გვაოცებს. საშუალო დატვირთვით, რაც ინტერნეტში ბრაუზინგს, ზარებს, ცოტა YouTube-სა და ფოტოების გადაღებას მოიცავს, მან 3.5 გამძლო, რაც გასაოცარია. ამასთან ერთად ელემენტის დაძოგვის სხვადასხვა რეჟიმებსაც შევხვდებით, რომელიც საგრძნობლად ახანგრძლივებს მის მუშაობას. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ აუდიო ჯეკი ადგილზეა, რაც დიდი პლუსია. ანაბეჭდი სენსორი კი კვლავ ჩართვის ღილაკში მოთავს და, რაც ჩემი აზრით, ყველაზე მომგებიანი განლაგებაა. სწორედ ასეთია Sony-ს უახლესი Xperia XZ1. თქვენ კი რა სიტყვით უწევს თუ არა ის სხვა ბრენდის ფლაგმანებს კონკურენციას? აგვიზიარეთ აუცილებლად კომენტარებში. დღეისთვის კი სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.